საწერია რომელ კანონში წერია რომ კაპიცის გამო არ უნდა მომცე ის ხერფასი რომელიც რეალურად ნამუშევარია. როგორ შეიძლება გაფიცვა იქცეს რაიმე სასჯელის საფუძვლად? კანონიერი გაფიცვა არ შეიძლება იყოს რაიმე ტიპის, ანუ ამისათვის რომ თქვენ რაიმე რამეთი დაგსაჯო. ძიმეა თქვენი ბრძოლა. მე მესმის, რომ აეხლა ფიზიკურზე მეტად თქვენ ნერვები გეღლება მთელი ეს დღეები. იმიტომ რომ უყურებთ უსამართლობის რა ვიცი განუზომელ დოზას, როგორც სისტემისგან, ისე სახელმწიფოსგან. და ამის ატანა ძალიან ძნელია, მაგრამ გამძლეობას გისურვებ. იცოდეთ რომ დღეს აქ ჩვენა გოციკაცი ჩამოვედით 25. და როგორც კი დაგვიძახებთ და როგორც კი დაგჭირდება და 25 ვიქნები და აქ. დღეს სოლიდარობა გამოგვიცხარა საქართველოს სამთო ქიმიკოსთა და მეშახტეთა პროგრამშიმა, ჩვენმა დებმა და ძმებმა და მადლობა მათ ამისთვის. ასევე გაგრძელდება ჩვენი დაფიცვა, გაგრძელდება უატო მანამ სანამ დასაკმულთა სამართლიანობის მოთხოვნები არ აღდგება და ეს გაფიცვა იქნება უადოდ, როგორც თქვენ შინ იყო სამედიაციო შეხვედრა, თუმცა შეხვედრა დასაკმულობა იმის გამო, რომ შესაბამისი შედეგი არ დადგა და დემონსტრაციულად დატოვეს. ჩვენ ვართ არ ვამბობთ სამედიაციო შეხვედრაზე, ჩვენ მზად ვართ შეხვედრისთვის უკეთესი პირობებით და იმ პირობებით, რომელიც დააკმაყოფილოს დასაკმაყოფილებს მათ სამართლიან მოთხოვნებს. ახალგაზრდა დამცველთან შეხვედრასთან დაკავშირებით, თუ გამოთქვა სურვილი არ ჩაუსვასთან, თუმცა მანამდე ახლა 3 კვირით წინ ჩვენ მივმართეთ, რათა დაეპირა დისკრიმინაციის ფაქტები და რეალურად არც დისკრიმინაციის ფაქტები დასაკმაყოფილებთან ნაც ზორი წის ხელფასები არ აქვს ჩარიცხული. მოლოდინებს რაც შეეხება, რადგან მიმართეთ გვაქვს გარკვეული განცდა და მოლოდინები ამასთან დაკავშირებით. გადგინდება დისკრიმინაციის ფაქტები, არ ვიცი რა ნიშნებით ექნება მას დასაქმებულებთან, სახელმწიფოს აპარატს დასაქმებულები მზად იქნებიან ყველა აბსოლუტურად, ვინც გაფიცულია და უმრავლესობა გაფიცულია ქართულში, ხოლო გენერალური დირექტორი ივანე მაჭავარიანი და ხუთი წარმოების უფროსი და ორი დირექტორია მორჩა, სხვა არავინ არ არის ქართულში. ველა კითხვა სახალხო დაბზოს დასაქმებულებთან პასუხები ამოვიწყდა. სიმართლე გითხრათ, შეცვლილი არაფერი არ არის გარდა იმის, რომ პოლიციის მობილიზებული დიდი რაოდენობისა დღეს ეს რაოდენობა აღარ არის პოლიციის. გაფიცვა იქნება უადო, და პარალელურ რეჟიმში ჩვენ მივმართავთ აუცილებლად სასამართლოს, სასამართლოს მივმართავთ უკვე ხვალ, იმიტომ რომ ჩვენ ეს ვადები გვქონდა, ხვალ მივმართავთ სასამართლოს და პარალელურ რეჟიმში ვიგავებთ სამართლებრივად, თუმცა გარჩევნებულები ვართ, გავიმარჯვებთ და ამ პროცესს გამარჯვებით დავასრულოთ. შესაძლოა საერთოდ არ დაგჭირდეს სასამართლო, მაგრამ დაგჭირდეს ამ პროცესს.